საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია CPH Eli გლობალური პლატფორმა არის, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფარმაცევტულ ინდუსტრიაში ჩართულ ათასობით პროფესიონალს, მწარმოებელს, მიმწოდებელს თუ შემსყიდველ კომპანიას აერთიანებს და მათთვის კორპორაციის ერთიანი სივრცის შექმნას უზრუნველყოფს. წელს გამოფენა 1 ნოემბრი და 3 ნოემბრის ჩათვლით ფრანკფურტში, გერმანიაში იქნება. საერთაშორისო გამოფენაზე კი საქართველოდან მედიკამენტების მწარმოებელი არაერთი ეგზიბიტორი კვლავ ფარმაცევტული კომპანია GM Pharma იქნება, რაც კომპანიისათვის უდიდეს პასუხისმგებლობას წარმოადგენს და მათი პასუხისმგებლობა მდგომარეობს იმაში, მათ შორის, რომ კიდევ ერთხელ გააცნოს მსოფლიოს საქართველო, როგორც ხარისხიანი მედიკამენტების მწარმოებელი ქვეყანა. საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობა ხელს შეუწყობს GM Pharma-ს ექსპორტის გაფართოებას ევროკავშირის ბაზარზე. GM Pharma თავის მხრივ არის 100%-ით ქართული ინვესტიციით დაფუძნებული პირველი საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია საქართველოში. ის დაარსდა 2000 წელს და მას შემდეგ სტაბილურად აგრძელებენ განვითარებას. ამ დროისათვის GM Pharma-ს მედიკამენტები და საკვები დანამატები იწარმოება საქართველოს და დასავლეთ ევროპის ქვეყნების GMP სერტიფიცირებულ საწარმოებში. GM Pharma-ს საწარმო თბილისში ყველაზე დიდი ფარმაცევტული წარმოება კავკასიის რეგიონში, სადაც უახლესი ტექნოლოგიების საშუალებით მედიკამენტების მყარი ფორმების წარმოების სრული ციკლი ხორციელდება ნედლეულის მოძიებიდან საბოლოო პროდუქტის გამოშვებამდე. GM Pharma-ს თბილისის საწარმო თავის მხრივ ფლობს ფარმაცევტული წარმოებისთვის აუცილებელ ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივ სერტიფიკატს და ნებართვას. აგრეთვე 2022 წლის მაისში მიღებული საქართველოს ნაციონალური GMP სერტიფიკატი და ამავე წლის მარტში მიღებულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის პარტნიორი დანიური კომპანია ფარმაკონის GMP ინსპექტირების დასკვნა, რომელიც GM Pharma-ს ევროკავშირის კარგი საწარმოო პრაქტიკის EU GMP სტანდარტებთან შესაბამისობას ადასტურებს. GM Pharma-ს დიდწვლილი აქვს სამუშაო ადგილების შექმნასა და ქართული ეკონომიკის სტიმულირებაში შეტანილი და კომპანიაში 600-ზე მეტი მაღალკვალიფიციური თანამშრომელი არის დასაქმებული საქართველოს და კომპანიის საექსპორტო ქვეყნებში. დღეისათვის GM Pharma დაახლოებით 100-ზე მეტი დასახელების პროდუქტის ექსპორტს ახორციელებს მსოფლიოს 10-ზე მეტ ქვეყანაში და აქვთ წარმომადგენლობების ოფისები დსთ-ს 5 ქვეყანაში. 2019 წლიდან კი კომპანია GM Pharma-ს პროდუქციის რეალიზაციით მიღებული შემოსავლები ექსპორტის ქვეყნებში აჭარბებს გაყიდვებს საქართველოს ბაზარზე, რაც მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია კომპანიის მთავარი მიზნისაკენ, რომ გახდეს გლობალური ორგანიზაცია და იქვე ხაზს უსვამთ, რომ GM Pharma-ს აქვს მნიშვნელოვანი წვლილი, მათ შორის საქართველოს ექსპორტზე ორიენტირებული ეკონომიკის განვითარებაში. წარმატებები GM Pharma-ს ამ გამოფენაზე და აუცილებლად მოვიკითხავთ გამოფენის შედეგებსაც კომპანიის მესვეურებთან და გაუზიარებთ საქმიანობის მაყურებლებს, ჩვენს მკითხველებს თუ BMG TV-ს თვალყურმადევარებს.